გამშვიდობით. მოგესალმებით. მოგესალმებით. დღეს ეს ძალიან საინტერესო გადაცემა გელოდებათ, როგორც უკვე ნახეთ ჩვენი გადაცემის ანონსი. Მრავალფეროვანი თემებით დახუნწული ეთერი კერით საინტერესო სტუმრებთან ერთად ვიხილავთ საინტერესო სიუჟეტს, შესრულდება მუსიკალური ნომერიც და მოკლედ ჩვენმა შემოქმედებით მაგუნდმა ძალიან ბევრი იმუშავა იმისთვის, რომ დღე გაატაროთ ჩვენთან ერთად. მანუ მურღულია, ირმა სოხაძე და მე თამთა კვარაცხელია გავატარებთ თქვენთან ერთად დღევანდელ ეთერს. Რაც შეეხება გადაცემის პირველ თემას, გოგონებო, დღეს საუბრობთ საკმაოდ მძიმე თემით ვიწყებთ გადაცემას და ეს არის ლუდომანია, აზატულ თამაშებზე დამოკიდებულება, რომელიც 21 საუკუნის სენადაც კი იქცა და საქართველოშიც ბოლო 10 წლეულის შედეგებიდან გამომდინარე ძალიან დიდი პრობლემაა და ის უტოლდება ნარკომანიასაც კი თავისი მასშტაბებით და ამბობენ ფსიქოლოგები, რომ ეს არის დაავადება, რომლის განკურნება საკმაოდ რთულია, მაგრამ შესაძლებელია. Ნამდვილად. Ნამდვილად. Ხოთა შორის საქართველოში სამწუხაროდ სტატისტიკურად ძალიან მომატებული არის უდომანების რაოდენობა და არსებობს სხვადასხვა სიმპტომი, რომელთაც შეიძლება მიუხვდეთ, რომ ჩვენ აი ამ ცუდი სენისკენ მივიწევთ. ახლა შეიძლება ჩვენ თავზე კონკრეტულად არ ვიფიქროთ ამ დროს, მაგრამ თუ გარშემო ყავს ისეთი ადამიანი, რომელიც მაგალითად უფრო დიდ დროს ატარებს აი ამ თამაშების გარემოცვაში, ასე რომ ვთქვათ, თუ ჩამოშორდა სამეგობრო წრეს ახლობლებს, თუ დაიწყო სამწუხაროდ რაღაც ნივთების გაყიდვა, გამოყიდვა, თუ აღარ არის იმდანად კონტაქტური, როგორიც იყო, ჩვენ შეგვიძლია ამ დროს უკვე ვიეჭვოთ, რომ რაღაცა შეესაბამება ამ შემთხვევაში. ეს ხო, ნუ კიდევ არსებობს ძალიან ბევრი სიმპტომი, მაგრამ ესენი არის ბაზისი, ესე რომ ვთქვათ, და ამ დროს უკვე ჩვენ აუცილებლად განგაში ზარი უნდა შემოკრათ. კი ბატონო, და საერთოდ ნამდვილად საგანგაშო თემა, მე პირადად აი ნარკო დამოკიდებულებაზე მეტად მეშინია, მართალობით რა, აი ახლობლებში როცა გავიგებ ხოლმე, რომ აი ადამიანს აქვს ეს დამოკიდებულება. ეს დამოკიდებულება, როგორც ამბობენ, უმძლავრესი, იმიტომ რომ სხვაზე ადამიანი ვეღარაფერზე ფიქრობს, მიიწევს სულ ან კაზინოსკენ, ან ონლაინ თამაშებისკენ. სხვათა შორის აქვე მინდა ვთქვა, მე ძალიან გამახარა და მივესალმები ნამდვილად ჩვენი პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივას, რომლის მიხედვითაც ონლაინ კაზინოები და ონლაინ თამაშები საერთოდ გაკონტროლდება და ძალიან მალე აიგრძალება, იმიტომ რომ იქ გაკონტროლება და 25 წლამდე რაღაცა მის არ დაშვება, ეს არაფერს არ გამოცხლის მაინცა და მაინც, იმიტომ რომ სხვისი აკაუნტით შეიძლება შეხვიდე და 1000 რამის მოგონება შეიძლება, რასაც ვერ გააკეთებ ნამდვილ კაზინოში, იქ 25 წლამდე მგონი არ უშვებენ, ხო? თუ 18-დან უშვებენ, თუ იქაც არ უნდა იყოს 25 წლამდე. სხვა 21-დან უშვებენ, მგონი და კიდე სხვა რეგულაცია, მაგრამ ონლაინ რეჟიმში ნამდვილად არ შეიძლება, ყველა შედიოდეს, ვისაც არ ეზარება და ბავშვები იღუპებიან, ღუპავენ ოჯახებს და ეს სერიოზულ ტრაგედიებამდე მივიდა. ხო, რომ ახლა გაგახსენებთ, ჩვეულებრივად ნებისმიერ საიტზე, როდესაც შედიხარ, ყველგან გვხვდება აი ამის რეკლამები, აბა ითამაშე, რას მოიგებ და თან როგორი შეფუთული არის ეს, რომ აუცილებლად მოგინდება, რომ დაიწყოს თამაში. ეს ძალიან ბევრი გან შევხვდა, ყველა მოთამაშე იგებს, რას ნიშნავს. აბა ვინაგებს, დავიჯერო. ძალიან ბევრი ადამიანი მანიპულირება არის, უმეტესად თანხით ან რაღაცა პრიზებით, რომელიც ყველას თვალს უკრავს, ხო? და როგორც დაგპირდით, შემოგვემატა რა ჩვეულებრივი სტუმარი, ფსიქიატრი გუგა სიხარულიძე. მოგესალმებით ბატონო გუგა, და გვინდა იმ წუთშივე გკითხოთ, ეს რა არის, დამოკიდებულება ამ სუბუქი, განკურნებადი, დაავადება, თუ რა კატეგორიაში და ნოზოლოგიაში გადის მაინც ლუდომანია? Ну ლუდომანია თვითონ ტერმინი უკვე თავისთავად დამოკიდებულებას გულისხმობს, თუმცა დამოკიდებულებამდე მისვლა სჭირდება გარკვეული დრო, რომ ანუ ეს უკვე ჩამოყალიბდეს როგორც დაავადება, რომ უკვე თავისი მთელი სიმპტომო კომპლექსით და მთელი თავისი სპეციფიკაციით. მაგრამ აქამდე მისვლის გზა არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ რეალურად აი ჩვენ პრევენტულ ღონისძიებებზე საუბრობთ, ზუსტად აი ამ გზის და ამ რისკების შემცირებაზე ხომ ძირითადად საუბარი. რა ფაზები არსებობს, ანუ აი ეს უსულ პირველი რა დითვლება, რომ აი პირველად გავშინჯე ეს აკრძალული ხილი, ვითამაშე და ეს არის პირველი ფაზა, თუ? აი თვითონა თქვით, ანუ აკრძალული ხილი, ანუ ადამიანი უბრალოდ ინტერესდება და ხშირად ანუ ვიღაცის რეკომენდაციით, რომ აი რაღაცა ვითამაშოთ, ზოგჯერ ელემენტარულად დროის მოსაკლავად, ანუ როდესაც ადამიანს რაღაც არ შეუძლია სხვანაირად რეალიზება მოახდინოს, რაღაცის განსიამოვნება მიიღოს თან. შეიძლება სხვა საერთოდ არ გურჩიოს და მართლა ეს იმდენად რაღაცნაირად ხშირად გვხვდება ყველგან, ყველა ვებგვერდზე, პორტალზე, სადაც არ შევდივართ, ყველგან ისეთი შეფუთული გვხვდება თან, რომ აი რთულია, ზოგმა შეიძლება ვერ გაუძლოს ცნობებს და უბრალოდ გადავიდეს იმ ლინკზე, ხო? კი ბატონო. არ არის აუცილებელი მიმემ მირჩიოს. კი, მასეც ხდება, იმიტომ რომ თან ხელმისაწვდომა ძალიან
gazdilia, imitor, anu, cola se utilia mobilor aplicație și aplicație ce am avut zalit, martiva, tragața, arcirdeva, masruat, chestia, uite, tragața, da, ce se buleba și am știut, tragața, pe uritro, da, cargo, sanic, mai stă mai smut, hona, e hosta. Face control gaiaros, ca ce vedem, oameni. Asta complui control gaiaros, da, să șem necrați. Pune privire, odată ce ați chemat, ați dat un bar, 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 Anu, ძალიან ბევრი საფეხურიანია და საკმაოდ ინდივიდუალურია. Ალბათ ადამიანს გარკვეული მიდრეკილება უნდა ქონდეს, ზოგადად აზარტის მიმართ, ან რაღაცა დამოკიდებულების მიმართ. Და ისეთი ადამიანები უფრო მეტად მოწყვლადი არიან და უფრო მეტი რისკი აქვთ, რომ უფრო სწრაფად და უფრო მარტივად განავითარონ დამოკიდებულება. Ნუ თავიდან ელემენტალურად იწყება შეიძლება იშვიათად თამაშით, უბრალოდ ინტერესით, მერე შდება საფეხური, როცა ადამიანი ამ წაგებული თანხის, ეგრეთ წოდებულ უკანამოღებას, ანუ უკან დაბრუნებას ცდილობს და თითქოს ასე თქო, ამით ამართლებს თავის აქციას, რომ კიდევ ერთხელ მიდის, ანუ აზარტულ თამაშს კიდევ ერთხელ თამაშობს. Ну, ბუნებრივია თვითონ აზარტული თამაშების კონცეფცია ისეა მოწყობილი, რომ საბოლოო ჯამში მოგებული ვერასდროს ვერ დარჩება, ხო ისე არა? მოხმარებელი, ну, წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ბიზნესი არც იარსებებდა, ხო? Ამიტომ კიდე და კიდე უფრო მეტად კიდე მეცაგებს, კიდე მერე ვიდის ასე ვთქვათ, რომ ეს თანხა უკან დაიბრუნოს, რამენერად ამოიღოს, მერე უჩდება უკვე ფინანსური პრობლემები, რის გამოც არა მარტო თავის ფინანსებს, არამედ შესაძლებელია უკვე რაღაცა კრედიტი აიღოს, ან ისეს ხო სახლობელია სანდო ადამიანისგან ეს თანხა და გარკვეულწილად ყალიბდება ეგრეთ წოდებული მანკიერი წრე, როდესაც ანუ ჩაკეტილ სისტემაში იწყებს უკვე ადამიანი უკვე ტრიალს და ეს პირიქით არა პრობლემას წყვეტს, არამედ რეალურად თანდათან უფრო ამძიმებს. Რა შეეხება უკვე დამოკიდებულების ნიშანს, აქ მკვეთრი ზღვარი არ არსებობს, ანუ ეს არ არის რაღაც ერთ დღეს გადავკვეთ ამ ზღვარს, ანუ წინა დღეს არ გვაქვს დამოკიდებულება და მეორე დღეს გაჩევა, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი ნიშანი რაც არის, ანუ თვითონ თამაში, აი თუნდაც იმ წაგების, იმ დაძაბულობის, იმ ნერვიულობის დროს გამომუშავებული ადრენალინის მოთხოვილება. Ანუ მე სინანულის გრძნობაც აქვთ ხოლმე. ბუნებრივია. ნუ ვიცი დამდე მიდიან ძალიან ხშირად ისე ღრმავდება. Ან შეიძლება ითქვას ფოლიში პროცესი. Შეიძლება ითქვას რომ ასეთ ადამიანს ძალიან სუსტი ფსიქოლოგია აქვს. Თუ აი გზადაგზა უკვე იწდება. Იცით რა, ანუ სუსტი და ძლიერი ძალიან პირობით ცნებებია და ალბათ ჩემი როგორც სპეციალისტისგან ესე მარტივი დაყოფა ამის სწორი არ იქნება, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანს ქონდეს ერთ შეხედვით ამ წყალებში ძლიერი ფსიქოლოგია, მაგრამ გარკვეულ მაგარემოებებმა და ფაქტებმა ან მიდრეკილი იყოს, ხო? ამას ხო ანუ საქამდე, კი ბატონო. ზოგადად ანუ აზარტის მიმართ მიდრეკილება არსებობს, ანუ ექსტრემალური სკემ მიდრეკილება, აუცილებლად. Კი, ეს ეს ნამდვილად, იმიტომ მე მაგალითად ვერასდროს ვერ გავხდები მოთამაში. ახლა სულ ლიტერატურულ რაღაცა პერსონაჟებს ვიხსენებ, რამდენ კლასიკოსსა ხო ამ თემაზე არის ჩვეულებრივი ნაწარმოები შექმნილი, რა თქმა უნდა, გერმანი მახსენდება პირველი, ხო, რომელმაც თვითკვლევამდე მიიყვანა თავისი სიცოცხლე და იცით რამ დაკითხოთ, რომელიმე სპეციალობა და პროფესია ხომ არ არის უფრო დომინანტური, აი როგორ შეგიმჩნევიათ ახლა თქვენ თქვენი გამოცდილებით. აი ხო არა, მაგალითად რო აი უფრო მუსიკოსები არიან, ლუდომანები, ან მხატვრები, ან რაღაცა პროფესიის ადამიანები, იმიტომ ამ ნიშნით ვერ გავიხსენე. Არა, არა. ასეთი ინფორმაცია ყოველ შემთხვევაში მე არ აქვს. ან ისეთი ადამიანები ხომ არ არიან, ვისაც ბევრი თავისუფალი დრო აქვს და ვერ ახერხებენ რეალიზაციას თუნდაც. Да, შეიძლება ცოტა ფული ვისაც ის თამაშობს თურმე. თავისუფალი დრო, თქვათ, ინტერესების ნაკლებობა, რეალიზაციის ნაკლებობა, ბუნებრივია არის გარკვეული რისკები, ანუ ის ფაქტორები, რომლებიც ჩვენ დამოკიდებულების რისკს, მაგრამ ბუნებრივია გადამწყვეტი არ არის. შეიძლება ადამიანი ყოველმხრივ იყოს, ანუ რეალიზებული აქ აქტიური ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ანუ ბევრი ინტერესების სფეროც ქონდეს, მაგრამ ამავე დროს იყოს ანუ აზარტული თამაშები. კი, და ეს იმიტომ ეს ძალიან მაღალი რეგისტრია ანუ აზარტის. Და თქვენი ფსიქიატრის დახმარება ამ შემთხვევაში რამდენად ქმედითია და რანაირად ხდება ეს, რა ეტაპზე და რამდენად კეთილგამოსავლიანია პროცენტულად? Და რა დროს ჭირდება ესეც ძალიან მაინტერესებს. ნებისმიერ ეტაპზე შეიძლება ჩართულობა
bunăbriuia, dar ați pro adrechte bacartuloba, nu și să m-am misat, armate bulat cu un alobisant, probleme sunt armate bulat, ați le-au salvat, am uitat pro magalie, ho, magramac, har, e timp tavari piroma, e sari, nu tito mag, în șulia Damiani survil. Dar e sarari, simt, e pistau adeba, rotezați magalita, ce în rahața, cat. Vigheapte, am asta, mi-am luat de atim și acum indat oarguina, mai ce dexitile. Am luat de sularunda, ho, am luat de sularunda, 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 anu sigșire, anu gătile bitmeti. Da, agresivule bicari. Agresivule bici, anu a coaja xurizala doba, anu cuat sabsa xurubric arierului probleme bici. Ramodeni mejeri mate, anu sigșire procentit chiar, ramodeni mejeri mate, anu zartu tamu kide bul adamiene. Da, este ce am tăvășit, rodi este coaja xist eurobiscan, serom tucat cadian da, agara persaki trebuie, raunda knes andros coaja xist eurma. Logorunda mo acțios, însău. Storic ziscan, zalit homar moi, on sahla sam colnalot, dar ai jogoruna moi, ictet, asta ce am trăvaș. Sam trăharot, anu, izulebit, vermohte, bagan, șuri probleme, scumnalopata, rače, heba, hloblem, rače, vače, liba, umce, tesari, kito, da, kito, mravalcer, ahsna, rače, liba, kake, bit, moki, deba, da, se vezorat, mic, odeba, egivia, da, mi-a nespisano, isroșe, navat, opihart, amodie, kito, karti, formulire, barogoric, neba, ce unda. Ulti sa se tadamia neps uchven ana ara negativ zovda gavaketot akcenti rogorc adamianebi rogorc aiqan chven vekhmaret sitqa susti da ase shemek aramet tu da utkhrat ro es aris im tipis problema romelits nebisimier adamia sheileba daemartos psqalebshi sustlies da ase shemek tsarmatebuls da tsarmatebas da ubrol tu da vachenot mas ro gza gamosavali qovoltus arsebobs magram am gamosavlis გამოსავლისთვის აუცილებელი არის თვითონ ადამიანის ვისაც ეს პრობლემა აქვს მისი ასე ვთქვათ მონდომება სულ ანუ მთავარი პრობლემა ის არის რომ მოთამაშის პოზიციიდან რომ შევხედოთ მან რო აღიაროს რომ ეს არ არის უბრალოდ მავნო ჩვევა და ის არის დამოკიდებული ხო როგორც ვიხვდე პირველი აღიარება ანუ პირველი გადადგმული ნაბიჯია კი ანუ ის რო პრობლემა არის ბოდი ასე ვთქვათ ანუ მან დამოკიდებულია თუ არა შეიძლება აღიაროს ან არ აღიაროს ამას გადავწყვეტი მუშაობა აქვს უბრალოდ რო პრობლემა აღიაროს და რა თავია დაინახოს ის გზა რო იცი რა შეიძლება ამის დამარცხება. მოუნდეს გამოსავლის მონახვა, არა ბატონო. მოუნდეს გამოსავლის მონახვა და რო არ შეფასდეს ეს როგორც სირცხვილი, რაღაცა ეს ასე შეიძლება, ანუ სტიგმა არ უნდა ქონდეს აღნიშნულთან დაკავშირებით, რაც კიდევ უფრო გაუადვილებს მას ნაბიჯს. და რა დრო სჭირდება განკურნებას საშუალოდ? ხო, არსებობს რეაბილიტაციო კურნალობა, რომელიც სტადიას გააჩნია, ანუ სიღრმეს გააჩნია, იმიტომ რომ ზოგჯერ იმდენად არის ხომა გართულებული და წლების განმავლობაში, როდესაც მინდის, რომ უკვე იმდენი თანხლები პრობლემა, მე ძალიან ხშირად არის, ანუ აი თანხლი პრობლემებზე რო საუბროთ, როდესაც შეიძლება ერთი ტიპის დამოკიდებულება შეიცვალოს მეორე ტიპის დამოკიდებულებით, ან დაემატოს, მაგალითად აზარტულ თამაშებს დაემატოს, ანუ ნარკოტიკულ საშუალებების მოხმარება და იმის დამოკიდებულება, რაც ბუნებრივია ასეთ შემთხვევაში კიდევ უფრო ართულებს, ხო, ანუ პრობლემის და შეშინდება ბატონო გუგა, რომ აი შეიძლება უარესი მოხდეს და საერთოდ რას აკეთებ, აი ამ ტიპის საუბრები ოჯახის წევრებისგან სწორია თუ არა? ძალიან შეშინდება, არა, სწორად ახსნა. ჩვენ შეიძლება ადამიანს აუხსნათ სწორად თუ სადამდე შეიძლება ამ ყოლაფერმა მიიყვანოს და ამ ნეგატივზე საუბრის დროს, როდესაც ჩვენ ვიუბნევით თუ რა ზიანი შეიძლება ამას მიადგეს, უყავ ბავშვებს, უყავ ყველას, აი ხო, მაგრამ ამას ისინი ხო უმეტესად აცნობიერებენ, უბრალოდ აცნობიერებენ, აღარ ფიქრობენ, მე მგონი ამაზე, არა ბატონო, მე მგონი არის შემთხვევები, როდესაც აცნობიერებენ, უბრალოდ ვერ უმკლავდებიან საკუთარ თავს და მაინც მიუწევს ყოლაფერს. ალბათ შეჯახილი ჭირდება ახლობლისგან, მეუღლისგან, მე ესე მგონია. Ar vici, îmi trebuie, magram ce roți adamias obneuit ro anu e sare problemă, problema, anu udau anahot adamias gzaro, anu ro akedan gamosavoli. Gzam arto psihiatrtan gzari, tu titona ceulia dazlios, ragaz gartola. Ara, tkonda, ragaz etapze zalin individualuria da zogjer adamias da საკმაოდ ხშირად შეუძლია სპეციალისტი დახმარების გარეშეც, ანუ მიაგნოსტ ორ გზას, მაგრამ როდესაც ვერ თვითონ ვერ ძლებს რამოდენიმე მცდელობის, მე ალბათ ჯობია რომ უკვე სპეციალისტს მიმართოს.
Da, ira, ira igulis pava. Imașe roa imetuiton martom. Şevzorat dauzliu esceni. Anu rogor, raun. Arundet zahvide. Ai magalitat ertitue. Magalitat agar abigo sasit telefoni. Armi becaro computer. Stoi ira aris polaze marti. Ira ce mizlia gava ca tu andros. Zali sa interesu kitua da. Cred că tânu o realura ta madamian istui stundat is nerviulo ba ist arbi adrenalin istui sari garcoli si amone bistgar. Amitom ai rota ce om prevenția zeu sau probt, anu, zali mușnovan factorii, rota ce unda moxte sragati chanatuleb, anu adamiani aruda dar ce si sari eleș, rota ce adamiani hangzliu periodis garmalo bași, ratkva unda arast ora darast orixi tigepta, tocat siamone bași sa ce arba drenane sa mazar tultamașebit, ta is ubralot scot sa masho, ეს დაუძლებელი სურვილი გაცილებით უფრო ძნელი გადასალახია, მაგრამ თუ ეს ადამიანი ამას ჩანაცვლებს, აქტივობით და უკვე სწორ ადრენალინს მიიღებს, ხო? აი ამაში მე მგონი ძალიან კარგი იქნება ოჯახის შართულობა, რომ ხელი შეუწყოს და რაღაცა გამოიძებნოს. ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი. ოჯახი ძალიან მნიშვნელოვანია, ოჯახი, მეგობრები და ასე შემდეგ და ყველა წარმატებული პროექტი და მე მინდა გითხრათ, რომ ეს პროექტი თუ არ ცდები ისლანდიაში იყო გარკვეული წლების წინ, როდესაც ახალგაზრდობა იქ ალკოჰოლის პრობლემა ედგა საკმაოდ ჭარბად, ასეთი კომპლექსური მიდგომით გადაჭრეს ხოლმე, ანუ იქ დაწესდა გარკვეული შეზღუდვები, რაღაცეები რეგულაციებს დაექვემდებარა, მაგრამ მარტო შეზღუდვებით საბოლოო შედეგის მიღწევა შეუძლებელია. Და ბოლოს შეკითხვა, რამდენად მემკვიდრეობითია კიდევ ეს, თუ შეიძლება, რომ აი ოჯახში განაპირობოს მემკვიდრეობითობა. Ну, გარკვეული მემკვიდრეობის ფაქტორი ზოგადად მედიცინაში მეტნაკლებად ყოველთვის არსებობს. Ეს მიმბაძველობა უფრო რომ ამა თამაშობს და შულმას დაიწყო თუ მემკვიდრეობა. Მეგონი პირიქითაც შეიძლება იყოს, როცა გაქვს მაგალითი ძალიან ცუდი პირიქით. Რაღაცნაირად აღარ მიეკარა. Ალბათ ორივე ფაქტორი გარკვეულად მოქმედებს, თუმცა არ არის ეს გადამწყვეტი რა თქმა უნდა. ბანო გოგა, უღრმესი მადლობა. Ძალიან ამომწურავდა, საინტერესო საუბარი იყო ნამდვილად. Კიდევ გავაგრძელებდი, იმიტომ რომ კიდევ მოგშეკითხა. საერთოდ რომ ამის უფლებას ვერ გვაძლევს და მე მგონი დრო არის რომ გავიდეთ რეკლამაზე და ძალიან მალე დაგიბრუნდებით.